ეს ქალაქის ბერბა მეზობებს მეზობის დღე ახლად გახსნილი თანამედროვე სტანდარტების შესაბამის ბაზაზე მიულოცა. აღნიშნულ ტერიტორიაზე დასუფთავების სამსახურის კლდანი ნაძალადევის, დიდუბე ჩუღურეთისა და ვაკის საბურთალოს განყოფილებები გაერთიანდება. ბაზაში 2000 ადამიანი და 150 მანქანა იმუშავებს. დიდი უბრალოდ დასუფთავების სამსახურის რამდენიმე თანამშრომელს პატლობის სიგელები გადასცა მეზობეთათვის პროფესიული დღის მისალოცად ქართული შოუ-ბიზნესის წარმომადგენლებმა კონცერტის გამართეს. თბილისში მეზობის და უკვე 4 წელი აღინიშნება. Dres, თქვენი დღესასწაული, ამიტომ მე არ მინდა გადაგრალოთ პრობლემებზე საუბრით. Მე მინდა უფრო მეტად თბილისელებს მივმართო, რომ მოგიწოდებთ, მეგობრებო, ამ ადამიანებს თქვენ ახავთ ქუჩაში, თქვენ სეზონში, თქვენ უბანში. პატივიეცით მათ, პატივიეცით მათ შრომას, იმიტომ რომ დილის 5 საათიდან ვინც ადგება ნახავს, რომ თითოეული ეს ადამიანი, თითოეული თქვენთაგანი არის თბილისის სამსახურში, თბილისის ყველა უბანში დაინახავთ ხალხს, რომელსაც აწვია ეს ნარინჯისფერი ფორმა და რომელსაც აწერია გულზე, რომ ვარ ჩემი ქალაქის მეზობი. სიმბოლურად გაიხსნა ახალი ბაზის გახსნა ახლა, სადაც ჩვენ ვიმყოფებით და მიმდინარეობს პრეზენტაცია. თანამედროვე ევროპული სტანდარტების მქონე ბაზაა და ნებისმიერ აქ მომუშავე ადამიანს და ეს დაახლოებით იქნება 2000, მეურად უფრო უკეთეს პირობებში მოუწევს მუშაობა, ვიდრე იყო აქამდე. ძალიან ბედნიერი დღეა დღეს. ძალიან მიხარია. პირველ აგვისტოს მსოფლიოში კასეტური იარაღის აკრძალვის კონვენციის ძალაში შესვლის დღე აღინიშნება. კასეტური იარაღის დაგმობის მიზნით მსოფლიოს 75 ქვეყანაში სხვადასხვა ღონისძიებები ჩატარდება. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში გადაღებული კლიპები გაერთიანდება და დამზადდება საერთო კლიპი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნების ტელეკომპანიების არხებზე, ინტერნეტ გვერდებსა და სოციალურ ქსელებში ტრიალებს. ქვეით საწინააღმდეგო ნაღმების აკრძალვის საერთაშორისო კამპანიის საქართველოს კომიტეტი გორში მუსიკალურ აქციასთან ერთად მოაწყობს ფოტოგრამოფენას 21 საუკუნის ჟურნალ ჟურნალისტები ომში, რომელიც 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპული ჟურნალისტების დიდგარ ჩიხლაძის, საშა კლიმჩუკის და სტან სტორიმანსის ხსოვნას ეძღვნება. გამოფენა გორში ხვალგა იხსნება. ორგანიზატორების მიზანია გამოფენა გახდეს ყოველწლიური და საერთაშორისო მნიშვნელობის. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მტკიცებით საქართველოს რეგიონში მშვიდობისა და უსაფრთხოების გამყარებას ჯიუტა დაარეთანხმება და კომპრომისულ გზებს არეძებს. ამის შესახებ რუსეთის დიპლომატიური უწყების მიერ ჟენევის მოლაპარაკების მეოცე რაუნდთან დაკავშირებით გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი. ჟენევის მოლაპარაკებათა მორიგმა რაუნდმა აჩვენა, რომ ქართული მხარის პოზიცია ძველებურად არაკონსტრუქციულია. საქართველო ჯიუტა დაარეთანხმება და არეძებს კომპრომისულ გზებს, რომელიც რეგიონში მშვიდობისა და უსაფრთხოების გამყარებას მოემსახურებოდა. ნათქვამია განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ ჟენევის კონსულტაციების მორიგი რაუნდი 27 ივლისს გაიმართა, რომელზეც რუსულმა მხარემ ცხინვალის რეჟიმთან ერთად საქართველოს მიერ ძალის გამოუყენებლობის დოკუმენტის გაფორმება კვლავ მოითხოვა. თუმცა დისკუსიების თანათავმჯდომარეებმა, ასევე ამერიკის დელეგაციამ, მოთხოვნას მხარი არ დაუჭირეს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში გამართულ აუქციონზე გუშინ სპორტის აკადემიის შენობა არ გაიყიდა, რომლის აწყის ღირებულებას $14 მილიონი იყო. აუქციონზე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მხოლოდ 3 შენობა ნაგებობა გასხვისდა. ამ აუქციონის შედეგად საერთო ჯამში ბიუჯეტში $40,800 შევიდა. მაგალითად, ჭავჭავაძის გამზირზე, სადაც თბილისში უძრავ ქონებაზე ყველაზე მაღალი ფასებია, ვერა ქობალია სამინისტრომ 100 კვადრატული მეტრი შენობა $4,800 გაყიდა. ამავე მისამართზე არსებული 300 კვადრატულ მეტრზე მეტი შენობა ნაგებობები კი $16,000. დღევანდელ აუქციონზე 20 ობიექტი იყო გამოტანილი საპრივატიზებოდ. აქედან მხოლოდ 3 განაცხადი შემოვიდა და მოხდა 3-ის პრივატიზება. ჯამში $40,800 ოდენობის ქონების პრივატიზება მოხდა. დანარჩენზე სამწუხაროდ განცხადი არ შემოსულა და მათი პრივატიზება ვერ მოხერხდა. როგორც ჩანს, თბილისში უძრავი ქონების ფასები დაეცა. აუქციონის შემდეგ ხვათაშორის ხუბრობდნენ კიდეც, რომ ვერა ქობალია სამინისტროში 80%-იანი სეილია. ტურიზმის დეპარტამენტთან დაკავშირებული კონკურსი დღეს დასრულდება. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ახალმა მინისტრმა ვერა ქობალიამ კონკურსი 12 ივლისს გამოაცხადა. კონკურსში გამარჯვებული პროექტის ავტორი ავტომატურად ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარე გახდება. სამუშაო ჯგუფს, რომელიც შეარჩევს პროექტის გამარჯვებულს, თავად მინისტრი უხელმძღვანელებს. როგორც მინისტრმა განაცხადა, ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტს ახალი თავმჯდომარე 5 აგვისტოს ეღოლება. დეპარტამენტის ყოფილი თავმჯდომარე ზალ აბაზაძემ თანამდებობა პრეზიდენტის ცნობილი საყვედურის შემდეგ ვერა ქობალიას მოთხოვნის საფუძველზე დატოვა.
საქართველოს განათლებისა და მეცნიერების ministri Dimitri Shashvili დღეს Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში უცხოელ პედაგოგთა 50 კაციან ჯგუფს დახვდება. უცხოელ პედაგოგები საქართველოში საგანმანათლებლო პროგრამა ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად ფარგლებში ჩამოვლენ და ახალი სასწავლო წლიდან ქართველ პედაგოგებთან ერთად სასწავლო პროცესში ჩაერთვებიან. ახალი საგანმანათლებლო პროგრამა საქართველოს ქალაქებისა და სოფლების სკოლების თითქმის ნახევარს მოიცავს, მათ შორის მცირე კონტინენტიან სკოლებსაც. ინგლისური ენის სპეციალისტები ამერიკიდან, ინგლისიდან, ავსტრალიიდან, კანადიდან, ახალი ზელანდიიდან, სკანდინავიისა და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან ჩამოდიან.